ღაზის სამხრეთ ნაწილში, ქალაქ ხან-იუნისში ისრაელის ავიაიერიშმა 5 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ამან პალესტინის ტერიტორიაზე დაახლოებით 12 საათიან პერიოდში დაღუპულთა რაოდენობა 33-მდე გაზარდა. ეს იერიშები ყველაზე სისხლისმღვრელია მას შემდეგ, რაც 10 ოქტომბერს ამერიკის შეერთებული შტატების შუამავლობით ისრაელსა და ჰამას შორის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ამოქმედდა. ხან-იუნისის ნასერის საავადმყოფოს ოფიციალური პირების განცხადებით ისრაელის 4 ავიაიერიშის შემდეგ მათ 17 ადამიანის ცხედარი მიიღეს, მათ შორის 5 ქალი და 5 ბავშვია. კიდევ ერთ ქალაქ ღაზაში მდებარე ალ-შაფას საავადმყოფოში კი აცხადებენ, რომ ერთ-ერთ შენობაზე განხორციელებულმა 2 ავიაიერიშმა 16 ადამიანი იმსხვერპლა და რომ მათგან 7 ბავშვია. ვითარება მას შემდეგ გამწვავდა, რაც ისრაელმა განაცხადა, რომ მის ჯარისკაცებს 4 შაბათს ხან-იუნისში ცეცხლი გაუხსნეს. ჰამასი ამას უარყოფს და საპასუხო ქმედებებს განსაცვიფრებელ ხოცვა ჟლეტას უწოდებს. მხარეები შეთანხმების პირობების დარღვევაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. საავადმყოფოს ოფიციალური პირები ამბობენ, რომ ცხედრებს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით დადგენილი ყვითელი ღაზის ორივე მხრიდან იღებენ. ეს საზღვარი ღაზას 2 ნაწილად ყოფს. საზღვრის მიმდებარე ზონა ისრაელის სამხედრო კონტროლის ქვეშ რჩება. მის მიღმა არსებული ტერიტორია კი შეთანხმების თანახმად უსაფრთხო ზონა უნდა იყოს. ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით შეთანხმების ამოქმედების შემდეგ ისრაელის ავიაიერიშები შემცირდა, თუმცა არ შეჩერებულა. სამინისტრომ 4 შაბათს განაცხადა, რომ ზავის ძალაში შესვლიდან დღემდე 300-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა.